დღევანდელი, ასე ვთქვათ, ერთგვარი შემაჯამებელი შეხვედრა, რომელიც ეხებოდა სამოქალაქო ორგანიზაციების მიერ წლის განმავლობაში გაწეულ საქმიანობას, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ადგილობრივი საზოგადოებისთვის, ადგილობრივი მუნიციპალიტეტებისთვის, თვითმმართველობისთვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოებისთვის, რომელთა უშუალო მონაწილეობით წლის განმავლობაში ძალიან ბევრი პროგრამა განხორციელდა, პროექტი, რომლითაც უამრავი ბენეფიციარისთვის, სხვადასხვა ჯგუფებისთვის, მათ შორის მოწყვლადი ჯგუფებისთვის, შესაძლებელი გახდა გარკვეული სერვისების მიღება, გაწევა, რაშიც ძალიან დიდი მონაწილეობა მიიღეს სამოქალაქო ორგანიზაციებმა. Да, разумеется, гвиндода, რომ შეგვეჯამებინა ეს მთლიანად ეს პერიოდი, მიგვეწოდებინა ინფორმაცია ჩვენი ბენეფიციარებისთვის, პარტნიორებისთვის და რაც ყველაზე მთავარია, შეიკრა ერთგვარი პარტნიორობა, თანამშრომლობის პლატფორმა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ 2023 წელს დაგეგმილი აქტივობის მიხედვით უფრო და უფრო მეტი სასიკეთო ცვლილება განვახორციელოთ ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობისთვის. დღევანდელი შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა და წლის შეჯამება, როგორც ადგილობრივი სამოქალაქო სექტორისთვის, ასევე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებისთვის. განვიხილეთ, თუ რა არის დაგეგმილი 2023 წლის განმავლობაში, როგორც მთავრობის და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მხრიდან, ასევე განვიხილეთ ადგილობრივმა სამოქალაქო სექტორმა, თუ რას ვაპირებთ და როგორ გეგმავთ მომავალ წლის საქმიანობებს. დღევანდელი შეხვედრა გამოირჩეოდა კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხით, თუ როგორ შეიძლება იყოს უფრო მჭიდრო თანამშრომლობა ადგილობრივსა და მუნიციპალიტეტ სექტორს შორის. მე როგორც თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე წარმოადგენე პრეზენტაცია იმის შესახებ, თუ რა საქმიანობს საკრებულო, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენს თითოეულ სამუშაო დღეში მოქალაქეთა ჩართულობა და ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის თანამშრომლობა, ურთიერთობა, როგორც ჩვენ გვაქვს სამოქალაქო საზოგადოებასთან, კიდევ უფრო ეფექტურს გახდის ჩვენ სამუშაოს. ჩვენ მომავალში აქტიურად გავაგრძელებთ სამოქალაქო საზოგადოებასთან, ჩვენი მუნიციპალიტეტში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციებთან აქტიურ თანამშრომლობას, რაც კიდევ ერთხელ გვაჩვენებს იმას, რომ ძალა ერთობაშია და ჩვენ ერთად მართლა შეგვიძლია ჩვენს მუნიციპალიტეტში სერიოზული ცვლილებები გამოვიწვიოთ, რაც გაზრდის თელავის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლის ყოველდღიურობის ხარისხს. ეს არის ჩვენი უმთავრესი ამოცანა, იმიტომ რომ პრიორიტეტი ჩვენი არის სწორედ ჩვენი მოქალაქე და ადამიანი. ჩვენი ორგანიზაციამ წარადგინა გასული 2022 წლის პროექტები, რა განვახორციელეთ კახეთში და რას გეგმავთ 2023 წელს. ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი შეხვედრები, იმიტომ რომ კახეთში მოქმედმა არასამთავრობო და ასევე ადგილობრივმა თვითმმართველობამ უნდა იცოდეს მოქმედი ორგანიზაციებს, რა აქვთ დაგეგმილი, რომ სხვადასხვა ბენეფიციარები გადამისამართნენ სხვადასხვა ორგანიზაციებში. ჩვენ ცხოვრობთ ერთ მიწაზე, გვაერთიანებს ერთი ეროვნება და სამწუხაროდ ხშირად ერთი მიზანი არა გვაქვს ხოლმე, იქიდან გამომდინარე, რომ აი ამ თვითონ ბიზნესკენ მისასვლელ გზაზე სხვადასხვა ვარიანტებს ხედავთ რა და იმიტომ რომ არ დავიკარგოთ და ან შემთხვევით ერთმანეთს არ დაუპირისპირდეთ, რაც ძალიან ცუდია და დამოუკველია თავად ქალაქის ცხოვრებისთვის და ჩვენი პირადი ცხოვრებისთვის, სწორედ მაგიტომ მნიშვნელოვანია, რომ აი ესეთ სივრცეში, სადაც აი უფრო შინაურული გარემოა, მეტი გულწრფელობა არის, შევხვდეთ ერთმანეთს და გაუზიაროთ ერთმანეთის მოსაზრებები. ჩვენთვის ეს შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან გავიგე ახალი ინფორმაციები, ახალი იდეებიც. აქედან გამომდინარე, ანუ ვფიქრობ, რომ ყველა ახალგაზრდა, ვისაც კი რაიმეს გაკეთება სურს და აქტიურია, ვფიქრობ, ამ შეხვედრებს უნდა დაესწროს, რათა გაიგოს ესი გაკეთება შეუძლოს თელავის მუნიციპალიტეტისთვის. დღესდღეობით მსგავსი ტიპის პროექტების საშუალებით მოსწავლეებს საკმაოდ დიდი შანსი ეძლევათ იმის, რომ მოახდინონ განვითარება. რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ახალგაზრდობის ჩართულობა უფრო მარტივს ხდის თავის რეალიზებას და შესაბამისად წარმატების მიღწევას. მაგალითად, ჩემ შემთხვევაში ნამუშევარი მქონდა გაკეთებული თანასწორობის თემაზე, გენდერთა თანასწორობა, რომელმაც გაიმარჯვა და ჩემი შრომა, რომელიც ჩავდე, დამიფასდა.